Ozurgetis mimdinare byudzhetchi, romelis 25 milioni dollarit ganisazgura tsulebebi pirlvelad da bolo jer sheva. Rogorc Ozurgetis munitsipalitetis meriis safinanso samsakhoris uprosma sakrebulos khdomaze ganatskhada tankha solidoria da 13 million 392.941 dollar shiadges. Ozurgetis byudzhetis shevsebis metitsili tavrobaze miznobriv transferze modis. Aghnishnuli tankha ki rogorc საფინანსო სამსახურის უფროსმა ია მამაკაიშვილმა გითხრა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე, ასევე სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოების განხორციელებაზე მოდის. ასევე იგეგმება საბავშვო ბაღების გაზიფიკაციასთან დაკავშირებული სამუშაოების წარმოება. Nişandobluvi fakti gaxlavt isit rom Amieridan Olimpiurti Sofliyo chempionebi munitsipalitetisgan natsulat 1000 larisa jildot 3000 lars miigeben da es nuansits male byudzhetshi aisakheba. Mizazebi zrdis gaxlavt is rom pirverikshi nashtebis sakva pirveli anvis mdgomareobit shemdeg gaxlavt gankargulebebshi arsebuli nashtebi გარდა მაგისა, თავრობის განკარგულებით ახალ გამოყოფილი სუბსიდირებები, როგორც სტიქიის მიმართულებით, ისე მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდის მიმართულებით, გარდა მაგისა, შიგნით შიგა გადაადგილებით წამოსული ცვლილებები, ყველაფერმა ამან მოგცა იმისი საშუალება, რომ დღის ეს რიგში დადგა სიტუაციები ოპერატიულად გადასაწყვეტის საკითხებისა, მაგრამ მთავარს გამოვყოფ ეგ გახლავთ, რომ სკოლამდელი აღზრდის ბაღებში ახალი ნორმატივებით აუცილებელი არის სამფაზიანი ელექტრომომარაგების უზრუნველყოფა და შესაბამისად სამზარეულოში ელექტროღუმელების შეძენა. დაახლოებით 9 მილიონამდე ადის ექთანხა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში დღევანდელი ჩვენ ფინანსური სიტუაციიდან ეგ აუცილებლად გასაკეთებელი არის და ყველა ვარიანტში ტენდერი გამოცხადებული არის უკვე და აღნიშნული პრობლემა სწავლის დაწყებისათვის მოგვარებული იქნება. გარდა მაგისა, ელექტროენერგიის ტარიფების ზრდამ დღის წესრიგში დააყენა ის, რომ მოხმარებული ელექტროენერგიის ხარჯების დასაფარავად ჩვენ 120.000 ლარით ზრდით კომუნალური გადასახადების მუხს. შესაბამისად, უმნიშვნელოვანესი გადაადგილება მოხდა სოციალური პრიორიტეტების მუხში, კონკრეტულად ძვირადღირებული კვლევების მუხლიდან 18.000 ლარი გადატანილი იქნა უფასო კვლევების უზრუნველყოფისათვის, ვინაიდან იცით, რო ამ ფასების მატებამ შესაბამისად კვების პროდუქტებზეც ასახვა პოვა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში ორი დიდი პროექტის განხორციელებას: კოსტავას ქუჩისა და რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას გეგმავს. ხორციელდება საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამა, რომლის ერთ-ერთი მონაწილე არის გურიის რეგიონი და მათ შორის ოზურგეთის მუნიციპალიტეტი. Programis parklebshi uqve kenchi uqara sakrebulom da moizona sofel shromashi savabsho baghis rehabilitatsiis programa dges tsarvadginet khalak Ozurgetshi Rkinigzis sadgoris mimdebare territoriis da Kostavas kutshis rehabilitatsiis programa თითო რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიის მოწესრიგება გულისხმობს ამ ეტაპზე დოლიძისა და ბოლქვაძის ქუჩების რეაბილიტაციას, ტროტუარების, საგზაო ადგილების მოწყობას, ასევე მოხდება ბავშვთა გასართობი და მოსასვენებელი პარკების და სკვერის მოწყობა. კოსტავას ქუჩის ტერიტორიაზე დაგეგმილი არის გზის რეაბილიტაცია, ტროტუარების მოწყობა, ველობილიკის მოწყობა და რომელიც ფიქრობ, რომ იქნება შემოსასვლელი არის პოსტავას ქუჩიდან ქალაქ ოზურგეთში. ასევე განახლებული რეგიონების პროგრამაში ფარგლებში მიმდინარეობს კულტურისა და დასვენების პარკის რეაბილიტაცია და თითქმის 3 კილომეტრიანი ზოლი ქალაქ შემოსასვლელი იქნება სრულად რეაბილიტირებული. დაახლოებით კოსტავას ქუჩის რეაბილიტაცია სავარაუდოდ 6 მილიონი ლარის ღირებულების არის, რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციის ღირებულება დაახლოებით 1.5 მილიონი ლარი.
Rek fondidan ki munisipaliteti aseve Kostavas kuchis, Anaseulshi shida gzebis da sopol Jumatshi saavtomobilo gzis aghdgenas apirebs. Tsardgenili iqo Anaseulis metsnerebis kuchis sariabilitatsio samushoebis proyektis moçonebaze 2290 gzivi metri da romlis ghirebuleba sheadgens 1.212.000 lars da aseve tsardgenili iqo mesame proyekti sopel Jumatshi Monasteris kucha Zavarangelozis tazartan misasuleli gzis sariabilitatsio samushoebi romlis gzivi metri sheadgens 5 kilometr nakhevars kholo proyektis ghirebuleba sheadgens 3.310.000 lars. Როგორც გავიგეთ, კოსტავას ქუჩის რეაბილიტაციაზე განაცხადა მუნიციპალიტეტმა ორ დონორთან გამოდო. დაფინანსების შემთხვევაში კი მუნიციპალიტეტი ультра თანამედროვედ გამზირს საფეხმავლო და ველო ბილიკებით, ასევე გარე ფასადების მოწესრიგებით მიიღებს.